ხატია. მომიყევი ბებია როგორი ყავდა? ბებია იყო აი რაღაცნაირი, მე ვგავარ ძალიან ბებიას, ისიც იყო ძალიან თეთრი რაღაც ის ფერთვალება და რაღაც ისეთი ჟაბოები უყვარდა. ყველაფერი ქონდა დაკარგული და ჩემზე გიждდებოდა. მე არ ვიყავი მის ერთადერთი შვილიშვილი, მაგრამ ნუ ბიჭი შვილი ვიყავი და თვითონ ასე ამბობდა, რომ რატომღაც მე ძალიან უყვარდი და არ არსებობდა ჩემთვის უარი ბებიის მხრიდან. ანუ ყველაფერი უნდა შესრულებულიყო, რასაც მე ვამბობდი. ამიტომ ძალიან მიყვარდა მასთან სტუმრად ყოფნა, მაგრამ პატარა ვიყავი, რომ გარდაიცვალა და დიდხანს არ მქონია ეს ფუფუნება. მე შემიძლია განსხვავება მოგიყოთ შვილებსა და შვილიშვილს შორის. ხო თქვი, რომ ბებია უარს არ მეუბნებოდა არაფერს. ჩემ შვილებთან მიმართებაში ვიყავი ძალიან მკაცრი. მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად არ მიმიღია მონაწილეობა ფიზიკურად მას თაღზდაში, ესე გარედან ვაკონტროლებდი ყველაფერს, მაგრამ ვიყავი მკაცრი. შვილიშვილი არის ფუფუნება, ჩემი აზრით. შვილიშვილთან მიმართებაში მაგ ერთადერთი ფუნქცია. მივცე ყველაფრის უფლება და აი მოვკლა, დავახჩო მოფერებით, კოცნით. არ მიშლის ნერვებს არაფერი. ყველაფერი მისაღებია. ცუდად აკეთებს და კარგად აკეთებს, ყველაფერი მიხარია. აი რაღაც რო ამბობენ, რომ ბებიები აფრენენ, მე ნამდვილად გაფრენილი მაქვს. ძალიან სასაცილო ამბავი არის ის, რომ არ ვიცი რატომღაც ელენემ დამიძახა დედა. იმიტომ კი არა, რომ მარიამს დედას არ უძახეს. მარიამი არის არაჩვეულებრივი დედა. ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩემგან განსხვავებით ახერხებს იყოს არაჩვეულებრივი თანამშრომელი მისი სამსახურისთვის და 24 საათიან რეჟიმში ასევე ყველაფერი აკეთოს მისი შვილისთვის. მაგრამ მიუხედავად ამისა, იმასაც დედას ეძახის და მეც. ეს რაღაც მომწონს ძალიან. აა, ბებოს არ გეძახი. და ბებო შემოგევლე, ბებო გენაცვალე. არა, არ მითქვამს. არა. ეს ეთყობა კომპლექსია, არ ვიცი არ. რამდენი წლის არის? ელენა 7-ის. იცით რა აღმოვაჩინა ჩემ თავში, რაც ძალიან מחალისებს და სასაცილო მგონია უცხო თვალისთვისაც. ჩემ შვილებზე როცა აი კომპლიმენტს მეუნებოდნენ და ნაკებდნენ ყოველთვის, რაღაცნაირად თავიდან ვიშორებდ. მე უხერხულებოდა კიდევაც და რაღაც განსაკუთრებულ ყურადღებასაც არ ვაქცევდი და ეხლა აი ჩასაფრებული ვარ, რომ რაღაცა მითხრან ელენეზე, რომ მე არ გავჩერდი და ვისაუბრო და აუსრულებ. ყვები ხოლმე, ხო? ხო და ალბათ ძალიან სასაცილოდ გამოვიყურები ამ დროს.